დღეს მოამზადებ კიდევ ერთ უძველეს კერძს, ეს გახლავთ ქათმის ბორანო. Вот არაგერიოთ აჭარულ ბორანოში, იმიტომ რომ ბორანო საერთოდ ბევრნაირი არსებობს. ამიტომ მე დღეს მოამზადებ ისპანახით, ასე ვთქვათ, ჩევებულ ვერსიას შემოგთავაზებთ, არა მთლიანი ქათმიდან, არამედ ქათმის ფილედან. Თუ მოგწონთ ჩვენი კერძები, გამოგვიწერეთ, დაგვასაბსკრაიბეთ და გვიყურეთ ხშირად. Პირველი რიგში დავიწყოთ აჯიკის მომზადებით. Მე აჯიკაც დაუმატე აი ამ კერძს, იმიტომ რომ ისპანახს წალავდა მოწალვის პერიოდში. Აჯიკა ძალიან უხდება. აჯიკისთვის, როგორც ხედავთ, გჭირდება წიწაკა, წვანე. Ესე იგი, კამა, ქინძი და ოხრა ხუში. Ნიორი, ცოტა ნიგოზი. Დაუმატო ცოტა ქინძი. Მოცხოსუნელი. Ari tavis tavot. Sota zeti. Sure suni de aromati yoks. Acıkam zataris. Açı heba matons. Საერთოდ კარგია, როცა გაწურული მაწონია. ალბათ დავწუროთ ძველი მაწონი. Როცა ეს სქელი გამოვიდეს და ძალიან კარგი ტექსტურა ქონდეს. Кай, მოდი სანამ მაწური დაიწურება, მანამდე მივხედოთ სხვა ინგრედიენტებს. Ძალიან კარგია ესე მეორე მხრიდან, იმიტომ რომ თითქოს ქვასანახში ნაკავო, აი ესეთი ეფექტი ძლევა. ამიტომ არც ხელს გაიჭრით და არც არაფერს. შეუდგეთ კერძის დასრულებას. საერთოდ ყოველთვის არსებობს ისე, რომ ხანდახან კერძი ძალიან მარტივია, მაგრამ ძალიან გემრიელი გამოდის ხოლმე, იმიტომ რომ როგორც იტყვია, გენიალურობა სიმარტივეშია. Და გემრიელი. დაფა კარგად გავაცხელოთ. Საერთოდ კარგია, თუ ძირებს არ გამოიყენებთ, იმიტომ რომ ისპანახი უფრო კარგი გამოდის მასა ბოლოში. ეს პატარა ნაწილები კი ცოტა დეკორაციისთვის გამოვიყენოთ. ვიცით ხოლმე ოჯახში, რომ კარგად მოხარშავთ, მერე საწურზე ამოვიღებთ. Და ის ხელმდგომარეობაში არის ხოლმე იქ და მე ეს რა თქმა უნდა აი ეს მთლიანი მასა როდესაც ხელი დევს ის აგრძელებს იმ ხარშვის პროცესს და ძალიან ისეთი არომატებსაც კარგავს და ფერსაც ასე რომ ყოველთვის მოწალვის შემდეგ აუცილებლად ყინულიან ცივ წყალში რომ აი ეს დუღილის და ხარშვის პროცესი შეწყვიტოს და დარჩეს იგივე ფერზე ხო სობაში მივხედოთ ქათმის ფილეს.
ვალიოს კარაქი ძალიან კარგია, რომელსაც გვაწვდის ხოლმე ევრო პროდუქტი, თქვენ შეგიძლიათ შეიძლება ნებისმიერ მის მაღაზიაში. ასობაში ქათმის ფილე, აი ესე ცერად ჩავსეროთ, რომ კარგად შევიდეს სითბო ტემპერატურა. Şimdiyetaz umzadesinde mere uku taçırış tüysat zaliyel martevi ikneva dasaçırılat. Katam sağuksi sti prinsipi ro. Tu gada gitsdar agac dro umzade biz proceshi. İçkaybiz kama grebas da aris mere rezina sauit çala sauit da harşuitat sayı zaliyel ditkhan saruna moharşuit. An aruna şetsot. İmitur o isir biliro daiçirot. Rogorski şigrit tetredeva. ესე იგი მზად არის, ამას ძალიან ბევრი არ უნდა, დაახლოებით 1-5 წუთი მაქსიმუმ ორივე მხარეს. Ну, სისქესგან ნაჭერს გააჩნია, რა თქმა უნდა. Вот марили. Это пиздили გაუკეთეთ. Ძალიან კარგი. ეს კარგი ცესი ზევიდან დასხმა ძალიან კარგია, იმიტომ რომ ტემპერატურასაც აძლევს ზევითა მხრიდან და არ აძლევს გამუშრობის საშუალებას ამ ყოველთვის. და თავსახურიც დავაფაროთ, რომ კარგად მოვიდეს ტემპერატურაზე. შეგიძლიათ პერიოდულად აი ყველაზე სქელ ნაწილში გასინჯოთ. Ყურადღებაც უნდა მიაქციოთ, რომ თუ შედარებით პატარა ნაჭერია, შეიძლება უფრო მალე მომზადდეს, ვიდრე მეორე. Და ამიტომ ყველაფერი უნდა მოიღოთ კარგად თავის დროზე. Всё, სათავე. Особоში. ახვიდან 2. თავისივე ნამწავში, იმიტომ რომ უფრო კარგ არომატებს აიღებს გერძი. ცოტა როგორც კი მოიწალება, აი მოყავისფრო ფერი გახდება, ეგრევე დაუმოწოს მერე ის ბანახი. დაჭრა არ უნდა, იმიტომ რომ ქლიანები ესე უფრო კარგი და ლამაზი იქნება. Ну вот, როგორც კი ოდნავ მოიწალა ცოტა ხანი, ანუ ფერი არ უნდა დაუკარგოთ, იმდონემდე უნდა მოუწალოთ ეს ყველაფერი, რომ დარჩეს თავისი ხალასი ფერი. დაუმატოთ აჯიკა ცოტა, ეს ყველაფერი ერთად კარგად ახლოს. აუმატოთ ძალიან კარგი. გამოხდოთ ახლა. Смотрите, დაიწურა. Ай, კარგად. გასქელდა. Ну, საერთოდ გირჩევთ, რომ თუ გექნებათ კამეჩის მაწონი, უფრო უკეთესი. Უფრო მეტი მაღალცხიმიანია, გემრიელია. ფანტასტიკური საკრები. ცოტა დარიჩინი გაუკეთოთ. ძალიან უხდება მაწონს. Ყველაფერი მზად გვაქვს, ახლა კი შეგვიძლია სერვირებაზე გადავიდეთ და დავასრულოთ ჩვენი კერძი. Magari yapma.